ნატოს ორდღიანი სამიტი ბრიუსელში იენს სტოლტენბერგის და დონალდ ტრამპის აუზმით გაიხსნა. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივანი და ამერიკის პრეზიდენტი ერთმანეთს დელეგაციების წევრების თანდასწრებით შეხვდნენ. ტრამპმა გერმანიის მიერ რუსეთისგან ელექტროენერგიის შესყიდვის საკითხზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ასეთი ქმედებები ვაშინგტონის მიმართ უსამართლოა, რადგან ამერიკა გერმანიისა და ევროპის სხვა ქვეყნების რუსეთის აგრესიიდან დასაცავად ყველაზე დიდ თანხას იხდის. გერმანია რუსეთისგან უნდა დავიცვათ, მაგრამ ამავდროულად ბერლინი მოსკოვიდან იმდენი ენერგიას ყიდულობს, რომ ეს უბრალოდ გაუგებარია. ამიხსენით რა ხდება. ამას ახსნა არ აქვს უთხრა ტრამპმა სტოლტენბერგს.